შეურის აი ამ სანქციებთან დაკავშირებით არის ძალიან დიდი აჟიოტაჟი თავად იმ ქვეყნებში, სადაც უკრაინელების გარკვეულწილად მხარდამჭერებად მოიაზრებიან. პოლონეთში დაიწყო აქციები, რომ პოლონეთმა გარკვეული პოზიციები შეცვალოს ამ ომთან მიმართებით და აღარ შეუერთდეს აი ამ სანქციების რიცხვი, იმიტომ რომ პოლონელებს ძალიან მძიმედ დააწვა ეს სანქციები. ძალიან გაძვირდა პროდუქტები პოლონეთში, ცხოვრებაც გაძვირდა და ისინი თვლიან, რომ აი ამ რუსეთ-უკრაინის ომში უბრალო ხალხზე მაქვს საუბარი, პოლონეთი არ უნდა მონაწილეობდეს უკრაინელების მხარეს. სხვათაშორის ძალიან გამიკვირდა, რომ აი აღმოსავლეთ უკრაინაში ყოფილ გდრ-ის მაცხოვრებლებმა გამართეს წითელი დროშებით აქცია. ჩემო მეგობრებო, წითელი დროშა იმაში არის აკრძალული, რა ქვია, საქართველოში, სადაც ჩვენმა ქანთარიამ აიტანა წითელი დროშა რაიხსტაგზე და ჩვენ ვიყავით აი ამ დროშის ერთ-ერთი გარუცული ჩამდგველები, თო სტალინ და ბერია იყვნენ აი ამ დიდი იმპერიის შემოქმედნი და წინამძღოლები და ჩვენთან არის აკრძალული. და ეხლა მაინტერესებს იმ კანონის ავტორებს და აი ამ საქართველოს პარლამენტის დეპუტატებს მინდა, აი რატო არ იჭერენ გდრ-ში ხა წითელი დროშით აი გამოსულ ადამიანებს? ეს ხალხი ხა ვინც გამოვიდა აი ამ აღმოსავლეთ გერმანიაში, თბილად იხსენებდნენ იმ პერიოდს, რომ გდრ-ის მაშინ იყო აი სოციალისტურ ბანაკში და მოუწოდებენ გერმანიის ხელისუფლებას, რომ შეწყვიტოს უკრაინელების დახმარება და ნეიტრალიტეტი აერჩიონ ამ ომში. Also ich gehe seit 1967 zu dieser Demonstration und ich werde auch weiterhin gehen, weil mir der Anlass, der Tod bzw. der Mord an den beiden, wofür wir hierher gehen, sehr wichtig ist und mich erinnert an das, was man tun muss gegen Krieg, gegen Faschismus und für die Zukunft. Das ist eigentlich mein Beweggrund und ich hoffe, dass viele mehr mitkommen. ეხლა ეს ქალბატონი ტიტრებიც იყო იქ რუსულად ლაპარაკობდა იმის შესახებ, რომ ყველაფერი უნდა გაკეთდესო, რომ ჩვენ რუსეთთან დაპირისპირება ავიცილოთო და წითელი აი ეს მიხაკები, ვარდები მიიტანეს იქ უცნობი ჯარისკაცის საფლავთან. და ეხლა წარმოგიდგენიათ ხალხო, იოსებ სტალინის სამშობლოში და იმ ადგილას, სადაც იოსებ სტალინი დაიბადა, გორში რო ვინმე წითელი დროშით გაიარო, შეიძლება კაპეზეში ახურყუტონ რამდენიმე დღე. და გერმანიაში, სადაც ეს ფაშიზმი იშვა, სადაც გერმანია დამარცხებული იქნა საბჭოთა კავშირის მიერ, გერმანიაში ფრიალებს წითელი დროშა და კაცშვილი არავინ არაფერს არ ეუნება ამ ადამიანებს. ჩვენთან არის კანონი, ნაციონალების კანონი მიღებული, რომ ადამიანები 9 მაის ფაშიზმზე გამარჯვების დღეს რო გამოდიან, ამ წითელ დროშას ვერ ნაფრიალებენ. და რა არის აქ ნიშანდობლივი, რომ ეს ხალხი კიდევ ერთხელ მეორებ წინაამდეგია იმ ომის, რომელიც მიდის უკრაინაში. და აქ ყველაზე მთავარი ის არის, რომ ეს ომა ძალიან ბევრ ოჯახს ეკონომიკურად რო შეეხო, ხალხი უკვე სხვანაირად დაიწყო ფიქრი. იქ გაძვირდა საჭმელი, გაძვირდა ელექტროენერგიაზე ფასი, გაზი და ევროპაში უკვე დაიწყო ეს პროტესტი მრავალათასიანი აქციებისა. და ამიტომ ჩვენ, ესე იგი, ევროპაშია პროტესტი და ჩვენ გვეუბნებიან ეს დასავლეთის აგენტურა, რომ აი ამ სანქციებს შეუერთდეს.